ერთიანი ნაციონალური მოძრაობის წევრი ირმა ამბარდნიშვილი ნუგზარ სხირელი საჭიდაო დარბაზის წინ მისივე სახელობის ბიუსტის დემონტაჟს ითხოვს. ირმა ამბარდნიშვილი აცხადებს, რომ დარბაზის მიმდებარე ტერიტორიაზე სხირელის მონუმენტი უკანონოდ დადგეს, რადგან ამაზე გორის მუნიციპალიტეტის მერისაგან ნებართვა არ გაცემულა. ამბარდნიშვილის განცხადებით სხირელი პედაგოგობაში იაკობ გოგებაშვილს ედრება და მისი ეს საქციელი პროვინციანელიზმი და სნობიზმის უკიდეგანო გამოვლინება. იგი ცნობილ მწვრთნელს სხვადასხვა ბრალდებებსაც უყენებს. ოპოზიციური პარტიის წარმომადგენლის განცხადებით სხირელს აიპებში საკუთარი ნათესავები ყავს დასაქმებული. როგორ პასუხობს ბრალდებებს თავისუფალ ჭიდაობაში არაერთი ჩემპიონის პირადი მწვრთნელი ნუგზარ სხირელი და რა და დაირღვა თუ არა კანონი ბიუსტის ჭალის დასახლებაში დადგმით? თემაზე ჩვენი ჟურნალისტები ამ წუთებში მუშაობენ და ვრცელ სიუჟეტს ნახავთ დღის მთავარ საინფორმაციო გამოშვებაში. ფენსტერ ნუგზარ სხირელმა დადგა ბიუსტი სპორტ დარბაზის წინ, სპორტ დარბაზს, რომელიც არის მუნიციპალური ფულით აშენებული 9,000,000-იანი, ამბობს რომ კი ხო, მნიშვნელობა რა ქო, ყოველას ჩვენ ყოველას ყავს ჩვენი მოსწავლეები, შეიძლება არის მწვრთნელი, მაგრამ ჩვენი მასწავლებლებმა მაგალითად აღაზრდა ბევრი აკადემიკოსები, ბევრი ცნობილი ადამიანები ამ ქალაქში, მაგრამ არავის არ უფიქრება თავის მასწავლებლისათვის ქალაქში ნებართვის გარეშე და ასე შემდეგ. ამას გარკვეული წესი აქვს. ხედავთ იმაში, რომ ნებართვის გარეშე. კი, ნებართვის გარეშე. რა თქმა უნდა, თუნდაც ნუგზარ სხირელს, იმიტომ რომ ამ ძეგლის დადგმა 13 საუკუნეში თქვენ იცით ალბათ, დადიხართ სხვა ქვეყნებში, ასეთი ბიუსტების დადგმა არის პროვინციალზე სნობიზმის უკიდეგანო გამოვლინება. ასე დადგავენ, ხო, ესეთ ძეგლს შევთანხმდეთ.